კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ ბათუმში მომხმარებლების უფლებების დაცვის შესახებ კანონის შესაძლო დარღვევის ფაქტებზე გამოძიება დაასრულა. 11 მოვაჭრის მიმართ დაწყებული საკითხის შესწავლის შემდეგ კვების 9 ობიექტს დარღვევა დაუდგინდა. დარღვევის მიზეზი მხოლოდ არასახელმწიფო ენაზე შედგენილი მენიუ იყო. მოვაჭრეების სავაჭრო პოლიტიკის კანონთან შესაბამისობაში მოსაყვანად ერთვიანი პერიოდი განესაზღვრათ. მარიამ შაიშმელაშვილი, კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ადმინისტრაციულ დეპარტამენტის უფროსი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობისა, მარიამ, მადლობა თქვენი დროისთვის. რა იყო ის დარღვევები, რაც ბათუმის შემთხვევაში 11 ობიექტის შემთხვევაში გამოვლინდა? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბათუმის კვების ობიექტებთან დაკავშირებით მიმდინარე მოკვლევები დასრულდა და 9 შემთხვევაში დარღვევა დადასტურდა, 2 შემთხვევაში დარღვევა არ დადასტურდა. საქმის შესწავლის პროცესი მოიცავდა რამდენიმე კომპონენტს კანონიდან გამომდინარე ჩვენი უფლებამოსილების ფარგლებში და ზუსტად ჩვენ ვიკვლევდით ამას სახელმწიფო ენაზე სრულდებოდა თუ არა მომსახურება კვების ობიექტებში. 9 შემთხვევაში დადასტურდა, რომ მომსახურება სახელმწიფო ენაზე არ სრულდებოდა, რაც ჩვენი კანონის დარღვევა არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ. სრულდებოდა შემთხვევაში რუსულ ენაზე თუ რა იყო? წარმოდგენილი მტკიცებულების საფუძველზე ვერ დაადასტურეს მოვაჭრეებმა, რომ ქართულ ენაზე ინფორმაციის მიწოდების სტანდარტი ჰქონდათ, ანუ ან მენიუ ჰქონდათ ქართულ ენაზე, ან თვითონ მომსახურე პერსონალი მესაუბრებოდა მომხმარებლებს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ენის სხვადასხვა ენაზე ხდებოდა ინფორმაციის მიწოდება. ხაზგასასმელი არის ის, რომ სხვა ენაზე ინფორმაციის მიწოდების, არასახელმწიფო ენაზე ინფორმაციის მიწოდების აკრძალვა კანონს არ აქვს, მაგრამ პირველი მოთხოვნა არის ის, რომ პირველ რიგში უნდა იყოს შესაძლებელი, რომ სახელმწიფო ენაზე ინფორმაცია მომხმარებლებს მიეწოდოთ და ნუ დამატებით რამე ენას, რომელიმე ენას თუ შესთავაზებს მოვაჭრე მომხმარებელს, ეს რა თქმა უნდა აკრძალული არის. ქართული კვების ობიექტები იყო ამ შემთხვევაში თუ უცხო ქვეყნის მოქალაქეების მხრიდან გახსნილი ობიექტები, რომელიც აჭარაში განსაკუთრებით მრავლად არის? სხვადასხვა შემთხვევები იყო ამ 11 შემთხვევაში. ამ 11 შემთხვევის გარდა თქვენაც აღნიშნეთ თბილისის შემთხვევებიც გვქონია ასევე, როგორც კვების ობიექტების, ისე სხვადასხვა მომსახურების ნაწილში. ზოგ შემთხვევაში დადასტურდა ასევე დარღვევა, ზოგ შემთხვევაში თვითონ მოვაჭრეებმა თავისი ხარვეზის შესახებ სურვილი გამოთქვეს, რომ პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება დაგვედო. თქვენთვის, როგორც ცნობილია, ჩვენ ასეთი შესაძლებლობაც გვაქვს, რომ მოვაჭრემ თვითონ საქმის შესწავლის პროცესში დააიდენტიფიცირდეს თავის შესაძლო დარღვევა და ვალდებულება აიღოს, რომ კონკრეტულ დროში ამას გამოასწორებს. ასეთი შემთხვევაც გვქონია და ხშირ შემთხვევაში კვების ობიექტები არის ხოლმე, ხშირ შემთხვევაში ეს მომსახურების სფერო ან სასტუმრო არის, ან ვეთ კლინიკებიდან, ასე შემდეგ, სადაც ძირითადად ჯარიმის მოცულობა ასეთ შემთხვევებში. თუ კი თქვენ როგორც აღნიშნეთ დარღვევის დადასტურების შესახებ გადაწყვეტილება, რომელიც მივიღეთ და ერთთვიანი ვადა განუსაზღვრეთ ამ კვების ობიექტებს, რომ ჩვენი გადაწყვეტილების მიხედვით გამოასწორონ ის ხარვეზები, რაც კანონის დარღვევის კანონით დარღვევით ახორციელებენ, ის ღონისძიებები გაატარონ, თუ კი ამ დროში ჯერ უნდა არ შეასრულებენ ამ პირობებს და ჩვენ არ წარმოგვიდგენენ მტკიცებულებებს, რომ კანონის შესაბამისად განაგრძობენ მომსახურების მიწოდებას, ჯარიმა განისაზღვრება კანონის მიხედვით მათი წინაწლიური ბრუნვის 2%-ის მაქსიმალური ზღვარი არის 2% და მინიმალური 600 ლარი. რამდენად ხშირია შემთხვევები კვების ობიექტებთან მიმართებით, როდესაც მომხმარებლები მოგმართავენ და ძირითად შემთხვევაში რა არის ხოლმე მიზეზი? კვების ობიექტებთან დაკავშირებით შესაძლებელია ასევე ქონდა შემთხვევები, როდესაც გვიკავშირდებოდნენ ჩვენ, როგორც მოგეხსენებათ, განცხადების გარდა შესაძლებელია კონსულტაცია გავცეთ ასევე ცხელი ხაზის მეშვეობით, მაგრამ ყველა ეთერში აღვნიშნავ ხოლმე, რომ საქმის შესწავლის დაწყების საფუძველი ამ ეტაპზე კანონმდებლის მიერ განსაზღვრული გვაქვს მხოლოდ განცხადებით მომართვა. ჩვენ სოციალურ ქსელშიც გვწერენ ხოლმე, მეილზეც გვწერენ მომხმარებლები და ასევე ცხელ ხაზებს გვიკავშირდებიან და აიდენტიფიცირებენ სხვადასხვა შემთხვევაში, სადღაც ფასი მაგალითად არაკვების ობიექტში, თქვათ რითელის სფეროში მითითებული არ იყო ქართული ენაზე, ამაზე გვჭირდება ჩვენ განცხადება, რომ საქმის შესწავლა დაიწყოთ. სხვა შემთხვევაში თუ კი ასეთი მომართვიანობა გვაქვს, ჩვენ კონსულტაციას უწევთ ხოლმე მოვაჭრეს, როგორ უნდა მიმართოს და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისეთ შემთხვევები, როდესაც ორივე ენაზე იყო ფასი მითითებული და თქვათ მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი არ იყო, სწორად არ იყო განთავსებული და ადგილზევე აღმოიფხვრა ესეთი პრობლემები. რამდენად იზრდება იმ მომხმარებლების რიცხვი, ვინც მიმართავს კონკურენციის სააგენტოს? სტატისტიკა როგორია? მითუმეტეს წინა პერიოდში შავი პარასკევი იყო ეგრეთ წოდებული, მათ შორის ონლაინ გაყიდვები ძალიან აქტიური იყო. როგორია თქვენი სურათი დარღვევების კუთხით?
დიახ, როგორც მოსალოდნელი იყო, შავი პარასკევის ფარგლებში ნოემბრის სტატისტიკა უფრო მომართვიანობა გაზრდილი არის, რა თქმა უნდა, და ხვალ იქნება ცნობილი ჩვენი ამთვის სტატისტიკა, ყოველთვიურად ვაქვეყნებთ, ჩვენ და ღია არის ჩვენი მონაცემები, ხოლო თუ წინა 31 ოქტომბრის სტატისტიკას ჩავხედავთ, დინამიკა მზარდი არის, საკითხები და სექტორები ძირითადად იცვლება მომხმარებლის მომართვიანობის მიხედვით, და თქვენ როგორც იცით, 2022 წელს 1 ნოემბერს დაიწყეთ ჩვენ განცხადებების მიღება და ეს ისეთი მოკლე პერიოდი არის, რომ ფიქრობთ, რომ რაც უფრო დრო გავა მომხმარებლის ცნობიერების ამაღლებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენც მეტად ყოველდღურად მეტად ზრუნავთ და რაც უფრო დრო გადის, მეტმა მომხმარებელმა იცის თავისი უფლებები და მეტმა მოვაჭრემ თავისი ვალდებულებები, რაც ხშირ შემთხვევაში დინამიკაში მომხმარებლის მომართვიანობას ზრდის, მაგრამ წინასწარ ვერ ვიტყვით დარღვევის დადასტურების შესახებ გადაწყვეტილება ბევრი იქნება თუ არა, ხშირ შემთხვევაში მაღალი ცნობიერება მოვაჭრის ნიშნავს ხოლმე იმას, რომ ყისიერად აღმოფხვრას და არ მივიდეთ დარღვევის დადასტურებამდე. Да вткват пиробити валдеблების შესახებ შეთანხმება გავაფორმოთ და მომხმარებლებს აღუდგათ თავიანთი შესაძლო დარღვეული უფლებები. ბიზნესის პოზიცია და ურთიერთობა როგორია? რამდენად დაინტერესებულები არიან, რომ თავად აღმოფხვრან კლიენტთან ურთიერთობის და აღარ იყოს ვთქვათ რაღაცა ამ ყველაფერს არ კონდეს გაგრძელება, ესეთი ტიპის ურთიერთ შეთანხმებები რამდენად ხშირია? დიახ, მე დადებითად შევაფასებდი ბიზნესთან ჩვენს კომუნიკაციას. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა მხრივ ხელმისაწვდომები ვიყოთ და ასეც არის. ბიზნესის სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები გვიკავშირდებიან და ჩვენ შეხვედრებსაც ვმართავთ, კონსულტაციას უწევთ კანონთა შესაბამისად, როგორ უნდა ივაჭრონ, რა პირობები უნდა ჰქონდეთ, ეს რა თქმა უნდა არის პრევენცია და მათი მხრიდან საკმაოდ სწორი ნაბიჯი არის, რომ პრევენციულად წინასწარ უნდა ზუსტად გაწერილი ლათიცოდნენ კანონი მათ რავალდებულებებს უწესებს, რომ არ დადგნენ იმის წინაშე, რომ მომხმარებელი იყოს უკმაყოფილო და ვთქვათ კონკრეტულ დროში მოუწიოთ თავის მართლება, ხო? მაგრამ არც ეს არ არის რა თქმა უნდა პრობლემა. ხშირ შემთხვევაში წინასწარ ვერ დაიდენტიფიცირებული ხარვეზებით ამ პერიოდში ჩვენთან კონსულტაციის, როდესაც განცხადება შემოდის, ხშირ შემთხვევაში როგორც აღვნიშნე, არ მივდივართ დარღვევის დადასტურებამდე და იმ მომენტშივე აღმოფხვრიან. ჩვენ კონფერენციების თუ მედია თან ურთიერთობის ფარგლებში თუ ჩვენთან სააგენტოში შეხვედრების ფარგლებში და ასევე ჩვენი ექსპერტების საერთაშორისო ექსპერტების დახმარებით სხვადასხვა სემინარების ფარგლებში ვცდილობთ, რომ ყველა სექტორს მივწვდეთ, კი ბატონო, ყველა დაინტერესებულ მხარეს, ეს იქნება მსხვილი თუ წვრილი ბიზნესი და ვფიქრობთ, რომ დინამიკაში რაც უფრო მეტი დრო გავა ჩვენი ღონისძიებების საფუძველზე და ისევე როგორც რა თქმა უნდა თქვენი დახმარებით საზოგადოებების უფრო დიდ ნაწილს ეწოდინება თავისი უფლებები და ყველა მხრივ დადებით შედეგამდე გავდივართ. სულ რამდენი მომართვა ჰქონდათ ამ დროის განმავლობაში და რამდენი საქმე დაასრულეთ და აქედან საინტერესოა, რამდენ შემთხვევაში იყო ბიზნესი დამნაშავე და რამდენ შემთხვევაში შეიძლება თავად მომხმარებლის პრალეულობა ან არასწორი ინფორმაცია. კი ბატონო, ამ ნაწილში ძალიან საინტერესო სტატისტიკა გვაქვს, როგორც თქვი, მომხმარებლის მომართვიანობა გაზრდილი არის და ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი გვაქვს პირობითი ვალდებულების აღების შესახებ შეთანხმება, როგორც აღნიშნე, რაც საქმის შესწავლის პროცესში ბიზნეს ნათლად ხედავს თავის ავარაუდო ხარვეს და სააგენტოს თავაზობს, ეს ისეთი პროცესი არის, რომ მე გამოვასწორებ კონკრეტულ ვადაში ჩემ პირობებს. მომხმარებლებსაც აღუდგენ დარღვევებს და აქაც ვადა განესაზღვრება ბიზნესს ამ კონკრეტულ ვადაში, ამ კონკრეტულ პირობებს რომ ასრულებს. მცირე რაოდენობა აქვს დარღვევის არ დადასტურების შესახებ გადაწყვეტილებები, ძალიან ნაკლები პროცენტულობა აქვს ჩვენ მთლიან საქმიანობასთან დაკავშირებით და ეს ალბათ იმაზე მეტყველებს, რომ ბიზნესი მოტივირებული არის, რომ თავის საქმიანობა შეცვალოს და მაქსიმალურად კანონის ფარგლებში მოაქციოს და ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ მეტი მომხმარებელი იქნება კმაყოფილი, ხო? რა რესურსი გაქვთ, რამდენი ხანი ჭირდება თითოეული საქმის წარმოებას შეთანხმების შემთხვევაშიც და დავის გაგრძელების შემთხვევაშიც? ბატონო, ჩვენ თუ გაიზდება მომართვიანობა და ცნობადობა მიმართულებით, ანუ ერთ თვიანი ზოგადი ვადა გვაქვს ჩვენ კანონით განსაზღვრული, განცხადების შემოსვლიდან ერთ თვიან ვადაში განვიხილავთ ამ кейსებს, ნუ საქმის ირთვლიდან გამომდინარე, თუ კი მტკიცებულობის მოპოვება რთულდება და ასე შემდეგ, შესაძლებელია სამ თვემდე გაგრძელდეს საქმის შესწავლა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ერთ თვიანი ვადა არ ნიშნავს ან სამ თვიანი ვადა, რომ სრულად შესაძლებელია, რა თქმა უნდა სააგენტო შეუძლია სრულად გამოიყენოს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სრულად გამოყენება არ ხდება და საქმის შედეგამდე გავდივართ საკმაოდ
საკმაოდ მოკლე ვადაში. Უფრო თბილისი ცხადი იქნება დომინანტი, თუმცა რეგიონები რამდენად არიან გათვითცნობიერებული და თქვა სხვა ქალაქები და რამდენად მომხმართავენ მოკლე. Კი, გვაქვს მომართვიანობა, გვაქვს იმერეთიდან, აჭარიდან, კახეთიდან მომართვიანობა, რომ არ გამომჩეს. პროცენტული მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, დაბალია დედაქალაქიდან უფრო მეტი არის მომართვიანობა, მაგრამ რაც უფრო დრო გადის, ჩვენ შეხვედრებით კონფერენციის ერთი ნაწილიც კი გვქონდა რეგიონში, როგორც მომხმარებლებს, ისე კონკურენციის ნაწილში, გაზაფხულზე და ახლა შემოდგომას და იქაც მესწრებოდნენ ჩვენს კონფერენციას მოვაჭრეები და მომხმარებლები და ამ მხრივ ვცდილობთ, რომ მომხმარებლების ჩართულება იყოს მაღალი, ისევე როგორც პირველ რიგში ბიზნესის, ხომ? სანამ მომხმარებელი მოგმართავს, თქვათ, რეგიონში არსებული ბიზნეს ობიექტის წინააღმდეგ, ჩვენ ვცდილობთ, რომ დაინტერესების თუ არ დაინტერესების მიუხედავად, ჩვენი ხმა მივაწვდინოთ მათ და იცოდნენ თავიანთი ვალდებულებები, რომ ეს პროცესი გაჩერდეს. მადლობა, წარმატებები და საინტერესო ყოველთვის ინფორმაციის განახლება ამ ნაწილში შავი პარასკევის შედეგების და წლის შეჯამება საინტერესო იქნება. მარიამ შაიშმელიშვილი კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ადმინისტრაციული დეპარტამენტის უფროსი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.